სოპრანოს კლანი და ნამდვილი მაფია. ეს სერიალი რო გადიოდა, თურმე ნამდვილი კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები და მაფიოზებიც აქტიურად უყურებდნენ ამას რა. და FBI-ის აგენტები, რომლებიც რეალურ მაფიოზებს უსმენდნენ, გაოცებული იყვნენ ამ საუბრების ჩანაწერებით, როდესაც კრიმინალები განიხილავდნენ წინა ღამით გასულ ეპიზოდს. ერთხელ ღამის 3 საათზე მთავარი როლის შემსრულებელი ვინც იყო, ეს ჯეიმს განდოლფინი. განდოლფინი, ხო. ტონის როლის შემსრულებელთან ზარი განხორციელდა. უცნობმა მამაკაცმა დაურეკა, რომელსაც ტიპური ნიუ-ჯერსელი მაფიოზის აქცენტი ჰქონდა და უთხრა: ჯიმი, კარგ საქმეს აკეთებ, მოგვწონს შენი თამაში, მაგრამ ერთი რამ დაიმახსოვრე. დონს არასოდესაც შორტებიო. და გაუთიშა. შემდეგ ეს სერიალშიც აისახა და გამოიყენეს ეს ამბავი სერიალში. ძალიან მოეწონათ და სცენარში შეიტანეს მეოთხე სეზონის პირველ ეპიზოდში სხვა კლანის ბოსი ტონის ეუბნება: გავიგე შენს წვეულებაზე შორტები გცმია. დონს შორტები არ აცვია. და ამის შემდეგ ტონი სოპრანო სერიალში შორტებით აღარავის უნახავს. ვა. ხო არ ჩაუჯდეთ თავიდან.